სახელწოდებით გორის მერიის თასზე საერთაშორისო ტურნირი გაიმართა ძიუდოში. შეჯიბრებაზე ასპარეზობდნენ 2004-2005 წლებში და 2006-2007 წლებში დაბადებული ძიუდოისტები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან და უკრაინის ქალაქ ვასილკოვოდან. რამდენმა ტურნირმა საკმაოდ წარმატებით ჩაიარა ჩვენმა ქალაქის სპორტსმენებმა საკმაოდ კარგად იასპარეზეს. დღევანდელ ტურნირზე მონაწილეობდნენ უკრაინის ქალაქ ვასილკოვოდან ჩამოსული სპორტსმენთა გუნდი, ასევე ჩვენი რეგიონის სხვადასხვა გუნდები. შეჯიბრება საკმაოდ წარმატებით ჩაიარა და ჩვენმა სპორტსმენებმა, ასე ვთქვათ, მიიღეს გამოცდილება, რათა სხვადასხვა ტურნირებში შემდგომ უკვე კარგად და წარმატებულად იასპარეზონ. ჩვენ ჩამოვედით უკრაინის ქალაქ ვასილკოვოდან, ეს არის კიევის ოლქის ქალაქი. იქაურ ძიუდოს კლუბს წარმოადგენთ. შეჯიბრება არის საკმაოდ საინტერესო, პრესტიჟული, ძალიან მოგვეწონა. ახალგაზრდები ერთმანეთთან ჭიდაობაში დახვეწენ ტექნიკას, უფრო უკეთესად იასპარეზებენ სამომავლოდ. ჩვენც მწვრთნელებს უფრო ავიმაღლებთ ჩვენს გამოცდილებას, კმაყოფილი ვარ ამ შეჯიბრებით და მომწონს შეჯიბრებას და მასპინძლობას. 13 წლის გორელი ვაკო ნადირაძე საერთაშორისო ტურნირის ფინალისტია. მას 46 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოუწია ასპარეზობა. ასევე ფინალისტია 12 წლის ზუკა ზაუტაშვილი, რომელიც შემდეგში ლიდერის თასის ტურნირის გამარჯვებისთვის ემზადება. 50 კილოგრამში ვიჭიდავე და პირველი შეხვედრა ჩავატარე. არც რთული მოწინააღმდეგე არ შეხვდა და ვემზადები ეხა ცხარეში ლიდერის თასისთვის. 46 კილო წონით კატეგორიაში ვიბრძოლე, დავამარცხე სამი მოწინააღმდეგე, გავედი ფინალში და იმედი მაქვს, რომ კიდე სხვა შეჯიბრებებსაც კარგად მოვიდით. საერთაშორისო ტურნირი ძიუდოში გურამ პაპიდაშვილის სახელობის ჭიდაობის დარბაზში გაიმართა, სადაც 18 კილოგრამ წონით კატეგორიაში ასპარეზობდნენ სპორტსმენები. გამარჯვებულებს და პრიზიორებს გადაეცათ თასები, მედლები და სიგელები.